მოგლით ბასკის стереოტიპი ევროპაში საერთოდ არის აი რო არ შეეშვება სანამ არ მიაღწევს არაფრის გაგონებას კი არ უნდა რა ეგეთი ხარ არის ანეკდოტი არის ბასკებზე ერთი რომ როგორ უნდა განათავსო 100 ბასკი პატარა ჩიკვეჩენტოში რა ჩიკვეჩენტო პატარა მაგანა რო არის ერთადერთი გზა არის რომ უთხრა რომ ეს შეუძლებელია და ასევე თავისით რას ქვია და ჩემ შემთხვევაში წინააღმდეგობა პირიქით უფრო მომოტივირებს ხოლმე თუმცა ეს იმას არ ნიშნავს რომ ეს არის ან უნდა იყოს ვიღაცისთვის უნივერსალური წამალი რა ახლა ჩემ შემთხვევაში ისევ ბავშვებიდან ჯიუტი და აკვიატებები და რას ქვია სხვის შემთხვევაში შეიძლება სხვა იყოს წამალი, ანუ არ გაჩერების და წამოდგომის და ბრძოლის გაგრძელების და მიღწევამდე არ დანებების და ასე შემდეგ. რა უნიკალური, ჩემი აზრით, ეგეთი წამლები უნიკალურია ყველასთვის.